მოდი გავაკეთოთ რამდენიმე მაგალითი, სადაც ნახავთ გამოსახულების ნიშანი როგორია. აქ გვეკითხებიან როგორი არის აი ამ გამოსახულების ნიშანი, როცა ესი ნაკლებია ნულზე, ანუ უარყოფითია და ტ მეტია ნულზე. მოდი ნახოთ. ესე იგი, ჯერ გვაქვს ესი ხარისხად 67, მაგას შევხედოთ. ეხლა გავიხსენოთ, რომ როცა უარყოფითი რიცხვები გამრავლებული არის ერთმანეთზე, რამდენიც არ უნდა გამრავლო ერთმანეთზე, სულ თუ არის ნამრავში კენტი ცალი უარყოფითი რიცხვი, მაშინ ეს გამოსახულება იქნება უარყოფითი. ამიტომ აქაც რადგან გვაქვს 67 ცალი ესი გამრავლებული თავის თავზე, ხო? ესე იგი, ეს იქნება ნამდვილად უარყოფითი საერთო ჯამში. ანუ ეს არის ვარმე ცოტა ქვემოთ დავწერ ამას. ეს არის უარყოფითი ნიშნის ქონა. ეხლა შევხედოთ ტეს. ნუ ტეზე ვიცით, რომ დადებითია და რამდენი დადებითიც არ უნდა გამრავლო ერთმანეთზე, მაინც დადებითი რიცხვი გამოვა, ამიტომ ეს არის დადებითი რიცხვი. ესე იგი, აქ გვაქვს დადებითი. ხო, მოდი ბარემ განსაზღვროთ, მთელი ეს გამოსახულება რა იქნება. უარყოფით წყობ რაზე? დადებითზე. ნუ ეგ უკვე ბევრჯერ შეგვხვედრია, რომ უარყოფითი გაყოფილი დადებითზე იქნება ისე და ისე უარყოფითი. ამიტომ გამოდის, რომ მთელი აი ეს მარცხენა წილადი არის უარყოფითი ნიშნის მატარებელი. ახლა მოდი ნახოთ მარჯვენა მხარეს რა ხდება. მარჯვენა მხარეს გვაქვს, აი თქვათ ამ წილად შევხედოთ, გვაქვს უარყოფითი ესი. ესე იგი, მოდი ამას შემოვხაზავ, ეს არის უარყოფითი. შემდეგ ეს იყოფა 4 ჯერ დადებით რიცხვზე, იმიტომ რომ ტე დადებითია. ესე იგი, ქვედა რიცხვი არის დადებითი. ცო ფერებს გავიმეორებ, მაგრამ არ აღვშავს მაგას. დადებითი და არ უარყოფითი. და ეხლა უარყოფითი გაყოფილი დადებითზე გვაქვს ისევ, ამიტომ მთელი ეს გამოსახულება იქნება აი ესე შემოხაზავ. მთელი ეს გამოსახულება იქნება ისე და ისე უარყოფითი, მაგრამ სამჯერ ესზე მრავლდება, სადაც ესი არის უარყოფითი რიცხვი. ანუ მოდი ამასაც მაინც გამოვყოფასე. სულად გამოვყავი. ეს არის უარყოფითი, ასევე. და უარყოფითი ჯერ უარყოფითი მოგცემს, მოდი ბევრს აღარ შემოხაზავ, დადებით. ანუ მაგრამ მომიწევს კარგი. აი საბოლოო ჯამში აი ეს მთელი გამოსახულება, აი ესე. არის დადებითი. ცოტა აიძღაბნა, მაგრამ არ აღვშავს. თავარი ის არის, რომ ნახეთ, რომ აი ეს ერთი დიდი წილადი არის უარყოფითი, აი ეს მეორე დიდი რაღაც გამოსახულება არის დადებითი. და ახლა უარყოფით წყობ დადებითზე. და ისევ და ისევ საბოლოო ჯამში მივიღებ უარყოფით შედეგს, იმიტომ რომ უარყოფითი რიცხვი გავყავი დადებით რიცხვზე. ეგ არის და ეგ აი პატარა ანალიზი ჩავატარე იმის მიხედვით, თუ რა ვიცოდი, ანუ ვიცოდი, რომ ესი ნაკლები იყო 0-ზე, ტე იყო მეტი 0-ზე. და მივიღე, რომ მთელი გამოსახულების ნიშანი არის უარყოფითი. მოდი კიდევ რამოდენიმე გავაკეთოთ. ესე იგი, გვეკითხებიან, როგორი არის აი ამ გამოსახულების ნიშანი, როცა P არის დადებითი და Q არის 0. მოდი დააპაუზეთ და მოიფიქრეთ, რა შეიძლება იყოს ეს და თუ მოიფიქრებთ, წამზე ნაკლები დაგჭირდებათ ამის ამოსახსნელად. Ну, რატომ ვთქვი, რომ წამზე ნაკლები დაგჭირდებათ? იმიტომ, რომ Q არის 0-იო წერია და რაც არ უნდა გამრავლო ერთმანეთს, ანუ A ჯერ B ჯერ C ჯერ რაღაც რიცხვები რომ დაწერო, ხო? ამათგან ნამრავლში თუ ერთ-ერთი არის 0, მაშინ მთელი გამოსახულება იქნება 0. და თუ Q არის 0 და აქ Q გამრავლებულია რაღაცაზე, ყოფილი რაღაცაზე გამრავლებული რაღაცაზე, ეს საბოლოო ჯამში მომცავს 0-ს, იმიტომ რომ რაღაცები გამრავლდა საბოლოოდ 0-ზე. ამიტომ ეს ძალიან მარტივი მაგალითი აღმოჩნდა სინამდვილეში, ეს მთლიანად უდრის 0-ს და არანაირი ნიშანი არ გვაქვს შესაბამისად. 0 არც დადებითია, არც უარყოფითია. შემდეგ როგორი არის აი ამ გამოსახულების ნიშანი, როცა A არის უარყოფითი? მოდი ახლა მივყვეთ ამას. A არის ესე იგი უარყოფითი, ამიტომ A რომ აქ გვაქვს მეოთხე ხარისხში, რისი ტოლი იქნება ეს? უბრალოდ როგორი იქნება ნიშანი? Ну, ვიცით რომ როცა არის, მოდი ვაჩვენებ კიდეც ამას. როცა გვაქვს 4 ცალი, ანუ ლუწი რაოდენობის უარყოფითი, მოდი ვნახოთ აი ეს რას მოგცემს, აი ეს კომბინაცია რას მოგცემს. აი რა გვაქვს? აქ გვაქვს უარყოფითი გამრავლებული უარყოფითზე. უარყოფითი ჯერ უარყოფითი რა იქნება? ეს იქნება დადებითი, ხო? და აქაც გვაქვს უარყოფითი ჯერ უარყოფითი. და უარყოფითი ჯერ უარყოფითი ისე მოგცემს დადებითს. და ნუ დადებითი ჯერ დადებითიც ნამრავლში მოგცემს დადებითს. ამიტომ ეს არის დადებითი. დადებითი გაყოფილი 3-ზე ისევ არის დადებითი, მაგრამ მინუს რიცხვი აქვს წინ, ამიტომ მთელი ეს გამოსახულება, აი ეს აქ რაც გვაქვს, იქნება უარყოფითი. ხოლო აქაც გვაქვს უარყოფითი გამოსახულება, ამას აღარც აღნიშნავ არაფრით, ამიტომ უარყოფითი ჯერ უარყოფითი საბოლოო ჯამში მოგცემს დადებით შედეგს. ესე იგი, გამოდის, რომ ამ გამოსახულების ნიშანი ყოფილა თურმე დადებითი. შემდეგ მოდი ახლა ნახოთ, როგორი არის აი ამ გამოსახულების ნიშანი, როცა x-ი არის ნაკლები 0-ზე. x-ი არის ნაკლები 0-ზე, ესე იგი x-ი არის უარყოფითი. აქ გვაქვს 59 ცალი x-ი. 59 x-ის ნამრავლი გვაქვს, ანუ და 59 x-ი რა არის? კენტი რაოდენობის x-ი, ხო? ესე იგი ეს იქნება ასევე უარყოფითი, იმიტომ რომ კენტი რაოდენობის უარყოფითი გვაქვს. ქვემოთ რა გვაქვს? ქვემოთ გვაქვს რაღაც დადებითი რიცხვი გამრავლებული x-ზე, რომელიც უარყოფითი, ესე იგი ქვემოთაც გვაქვს უარყოფითი რიცხვი, ამიტომ ესეც არის მინუსი. ეხლა მინუსი გაყოფილი მინუსზე რას მომცემს? მომცემს 9-ია პლუსს, ხო? ანუ მთელი ეს გამოსახულება იქნება დადებითი. და დადებითი მრავლდება 4 მე 5-ზე, რაც ასევე არის დადებითი. ამიტომ ამისი
საბოლოო ნიშანი, ასე ვთქვათ, არის დადებითი. მოდი ერთიც გავაკეთოთ. ახლა ეს საინტერესოა. როგორი არის აი ამ გამოსახულების ნიშანი? და არაფერს არ გეუბნებიან, მაგრამ რიცხვითი ღერძი არის დახატული. აქ მთავარი ის არის, რომ დავინახოთ, რომ Y არის 0-ს მარცხნივ და X-ი 0-ს მარჯვნივ. ესე იგი Y ნაკლებია 0-ზე, ანუ უარყოფითია და X-ი მეტია 0-ზე, ანუ დადებითია. და ამით უნდა ვიხელმძღვანელოთ. ახლა აქ რომ შევხედოთ მაგალითად. აქ მაქვს X-ი, რომელიც თვითონ არის დადებითი, მაგრამ წინ მინუსი აქვს, ამიტომ მინუსი ან ეს რიცხვი იქნება, ანუ ეს X-ი იქნება უარყოფითი. ესე იგი ამას ექნება უარყოფითი ნიშანი. შემდეგ Y, რომელიც არის უარყოფითი, უნდა გავყოთ 7-ზე, ხო? უარყოფითი გაყოფილი დადებით რიცხვზე გვაძლევს ისევ და ისევ უარყოფით რიცხვს. ამიტომ ესეც არის უარყოფითი. და უარყოფითში უარყოფითი ნამრავლში, აი ეგ გამრავლება მოგცემს დადებითს. ესე იგი გამოდის რომ აი ამით ვიხელმძღვანელოთ და მივიღეთ რომ ამ გამოსახულების ნიშანი თურმე ყოფილა დადებითი.